საგადასახადო კოდექსში შესულ ცვლილებებთან დაკავშირებით რეგიონებში ტრენინგების ციკლი გრძელდება. ორდღიანი ტრენინგი ბუღალტერებისთვის ამჯერად ტელეკომპანია ბორჯომის ტრენინგ ცენტრში გაიმართა. ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი და არსებული სიახლეები მათ აუდიტორმა ანა ლომიძემ გააცნო. შეგახსენებთ, კანონი ძალაში 2017 წლის 1 იანვრიდან შევიდა. აბსოლუტურად სულ ახალი გადასახადი შემოდის, მოგების გადასახადი, რომელიც არის ახალი დაბეგვრის რეჟიმით, ნუ ყველაფერი თითქმის იგივე იქნება, რაც წლიური დეკლარაცია, შესავსები ყოველთვიურად. Да, არის ბევრი ნიუანსი, რომელიც არის გასაზრებელი ჩვენთვის ახალი. ჩვენი კომპანია არის საერთაშორისო კომპანიის UHY International-ის ქსელის პარტნიორი და ვატარებთ რეგიონებში აღნიშნულ ტრენინგებს, რაც მოიცავს ახალ დაბეგვრას. რაღაცა თვალსაზრისით და რაღაცა კუთხით გართულ და რაღაცა კუთხით გამარტივდა, ნუ მსხვილი კომპანიებისთვის არის რაღაცა რიგი დადებითი ცვლილებები, არ გადაიხდიან საავანსოებს წინასწარ და ნუ არის რაღაცები, რითიც შეიძლება მოიხიბლოს ბიზნესმენი. Ну, როგორც ესეთი ცალსახად ბუღალტერის საქმე ძალიან გართულდა. აი ეს საქმეების სახელი გვქმნის